მოგესალმებით. Როგორც მოგეხსენებათ, უკანასკნელი დღეების განმავლობაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, კანადამ, ევროპულმა სახელმწიფოებმა გამოაქვეყნეს სანქციების პირველი პაკეტი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ და ამ პაკეტის მიზანი არის ამ ქვეყნის მხრიდან სუვერენული უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფის, სამხედრო აგრესიის და ინტერვენციის შეწყვეტა. Санкциები მოიცავს უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფაზე პასუხისგებელ პირთა წინააღმდეგ პერსონალურ, სავიზო და ფინანსურ შეზღუდვებს, ევროკავშირის მხრიდან რუსეთთან ვიზის ლიბერალიზაციის და სავაჭრო შეთანხმებების შეჩერებას, რუსეთისათვის დიდი რიანის დაგეგმილ შეხვედრაში მონაწილეობაზე უარის თქმას. Ევროკავშირის საბჭოს წევრი სახელმწიფოების და მთავრობის მეთაურების გადაწყვეტილებით რუსეთის სამხედრო აგრესიის გაგრძელება რუსეთისათვის გამოიწვევს უმძიმეს პოლიტიკურ და ეკონომიკურ შედეგებს. Როგორც ცნობილია, ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობამ გასულ კვირას უარყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ პარლამენტში წარდგენილი რეზოლუცია, რომელშიც გამოთქმული იყო რუსეთის წინააღმდეგ ამოქმედებული სანქციების სრული მხარდაჭერა. Ქართული ოცნების უპასუხისმგებლო პოზიციის გამო საქართველო იზოლირებული აღმოჩნდა ცივილიზებული სამყაროს ერთიანი ძალის ხმევისაგან და არ გამოხატა პრინციპული სახელმწიფოებრივი პოზიცია უმნიშვნელოვანეს საკითხზე, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და დეოკუპაციის პრობლემის წარმატებულ გადაჭრას. Ეს არც იყო გასაკვირი, იმიტომ რომ, როგორც ცნობილი არის, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბატონი ვოლსკი თავის ერთ-ერთ ინტერვიუში თავისუფალ ერთა სურვილს, რომ გახდნენ თავისუფალი სამყაროს წევრები, უწოდებს ნატოს ექსპანსიას. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სრულ მხარდაჭერას უცხადებს თავისუფალი სამყაროს ლიდერ სახელმწიფოებს, მათ მიერ შემუშავებულ სანქციებს და მოკავშირეთა უსაფრთხოების გაძლიერებისაკენ მიმართულ ქმედით ნაბიჯებს, რომელთა მიზანი გახლავთ რუსეთის აგრესიული ქმედებების აღკვეთა როგორც უკრაინის, ისე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ. დიდი მადლობა.